მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვაგრძელებთ Witcher 3-ის თამაშს და მოკლედ მოდით შევუდგეთ ახლა ჩვენი გერალტის თავგადასავლებს. ესე იგი, ახლა ჩვენ უნდა ვიპოვოთ იგოშა, ეს არის ჩვენი ბარონის შვილი, უბრალოდ მისი მეუღლე იყო ორსულა და მოიშორა ეს ნაყოფი, ასე რომ ვთქვათ, და შემდეგ რაღაცა მუტანტად გადაიქცა თუ რაღაც ეგეთი თემები იხოდება. მოკლედ ახლა უნდა გავიგოთ ბარონისგან ამ იგოშას შესახებ კიდე უფრო მეტი ინფორმაცია. მაგრამ ამასობაში სასახლე იწვის, მეგობრებო. პანიკა მოსახლეობაში, როგორც ხედავთ, რამ დაწვა, ბიჭო? რა ხდება? აქ კარი შეაღეთ. ნახოთ. ნახოთ, ოპა, წვიმა მოდის, ეს კაია, ჩააქრობს ალბათ. რატომ მოხდა ხანძარი? იმედია გავიგებთ ახლა. გერალტ, რამდენი ხანი არ ოუ, აკ. ოსვინი, где ოსვინი? ოსვინი სადარიო, ბიჭო, ოსვინი ვინა? კი წავიდაო. რაო? რატო არ ხრობ თუცეცხსო? ეს შინია ო ყველასო. Так пощады не жди. У меня брат в конюшне. Спасите его, не то живьём сгорит и он. Оу, чем измарио? Базари არ არის, кай цам. კაი, წამო, მოგეხმარები. ე! ხო არ გავიქცე? ა, გავიქცე. ო პრინციპში კაცი კვდება და უნდა გავიქცეთ. ზარუა ბარონ, მოვალ. დაკეტილია, ბაზარი არ არის, საიდან? აჰა. მიდი, იმენა მაშველი ვარ, კაროჩ, ხან არტურაშველი და ვიღაცას მერე ეხლა აქ, მერე იქ, მაშველი ვარ. გერალტ. პაუ. სად? სად ვარო, ბიჭო? ჩუ? ცხენმა შეგჭა, მაშე საიდან ლაპარაკობს, თო? აზარიანა. აუ, მოუკვდი, ბიჭო, ამასობაში მე ღა. აუ, გერალ. მოიცა, ბიჭო. სად? ო! აფ, ბაზარი არა. მაგრამ თასწორებს, მეგობრებო, მე ვასება ესეთი მომენტები რა ის. იძაბება ცოტა გეიმპლეი. უეჭველი. სანამ გერალტი ცოცხლდება, მეგობრებო, აქვე გეტყვით. ვისარგებლე მომენტით. მომენტით უნდა ისარგებლოთ ხოლმე, მეგობრებო, ზოგადად. უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენგანს. უღრმესი მადლობა, მეგობრებო. ჩვენ უკვე 90000 ვართ. 90000. 90 ტიში. ამუ 30 ტიში ხოა? 90 ტიში. უღრმესი მადლობა, მეგობრებო, ხუნობის გარეშე. რა ვიცი, ძალიან მოაფასებ თქვენს გვერდში დგომას. მიუხედავად იმისა, რომ YouTube-ი მაგრად ატრაკებს, უძლიერესად ატრაკებს, მიუხედავად ამისა, მაინც წინ და წინ მივიწევთ. წინ და წინ. ასე რომ 10000-ით და გავდივართ რა. 100-ა მოიხოდება. რას წარმოვიდგენდი? ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი ამას, აი ვერ რას დროს, ვიღაცას რო ეთქო 800-მდე ახალო. დავცინებდი მაგრად. ток, მოდი რა, უშველოთ ახლა ამის მას ისევ მეორე ჯერ. უშველოთ პრინციპში, ატომაც რო დაუშველოთ, მაგის დედაცვატირეა. კაი, დავაი. ბიჭო, ეს ხელმეორედ აი ეს რატო ამეორებს აი ესე რა, მეტროშიც ესეა, თო. იქიდან დაგვაწყებინოს რა, საიდანაც აი. აპონტი არის. წამო. აბა შევეცადოთ ახლა, შევეცადოთ რამე გავაკეთოთ. უბრალოდ სულერულად მომივიდა, ბიჭო, გამოსასვლელი ვეღარ ვიპოვეტო. არ გერალტ, ნუ იგინები, ბიჭო, ნუ იგინე. დავდი ხო გავსულიყო. გერალტ, ცეცხლი გიკით.
Шехеде сада, шехе, амас уқоре, сада ари шехеде, бичо. А, оке, ушвеле, цио, базари ари. Дай нахе сад, иго гачхерили, текстурепши. Мегони ушвеле. Арара ушвеле, бичо. Гадавебич. Азе хард, моицаде, ერთ წუთი ხა დავიძავე. Моицаде. Кари უნდა გავაღოთ. ხლა მასობაში წამიკიდება ცეცხლი დავიწვევი. მოგათასოვებს. Ჰმ. აა, ბაზარი არ არის, ძმაო. აი, რა უნდა გავაკეთები. ომა, რა ფორმაში აღარ ვარ, ბიჭო. არა, ხა ეიფორიაში ვარ, მეგობრებო, 90000 სისტემაში ვარ. Хохтевит. Патиева. Эгари. А, эс тралия. Знаю, что у твоей жены был выкидыш. Мне уже вицио полаферио. Того, как ты её избил до полусмерти. Роди семео, шене меугле, роца моишорал накофио ту, махамдео. Не держи меня за идиота, ты её. Шена, бичо, идиотик гонива, ро магис дедаватирео. Не выдержали и убежали. Так? Вер гагицлесо, шен онда гаикцнено. Моди, моди герал. Уди доцхо. Хватит болтать. К бою. Миди. Они убежали от тебя. Фехи, тена и дак. Чего футхо? О, Игорь, затори. Далие, цкали, шерасоро. Киде далие. Эх, аки момихеви, шенс меугли шесахеб. Садцави да ис. Надо поговорить. Крахтено. Арапери. Садись. Да джекиш. Ты их бил. Шен мат цемдио. На Тамару в жизни руки не поднял. Цхорыбаши хели арами цевияо чемс. Да Анназео. Ана სხვა საქმე არისო რა. Ану ის ბავში გოგო გოგონა ამის შვილია ისიც რა. Ეს самого начала знал, что они сбежали. Შენი ცოდიო თავიდანვე რომ ისინი გაიქცნენ. კი, ვიცოდიო. А почему мне не сказал? Да рату амитхарио მე. Рату დამაკარგვინე ამდენი დრო. Я за собственной семьёю следить не могу. Ты меня размазнёй считал и ни хера не уважал. იმიტომ რომ შენ პატივისცემას დაკარგავდიო ჩემი მართო, იტყოდიო რომ შენ ოჯახის უსულ მიგიხედიაო და შერაკაცი ხარო რა, ეგრე იტყოდიო და მაგიტომაც დაგიმალეო რა. Рассказывай всё, что помнишь, начиная с дня побега. ყველაფერი მომიყევი რაც გახსოვსო რა. ამჯერათო ყველაფერი სიმართლე იყოსო. მესამე დღეა სვავდიო. ანა მოვიდაო და მითხრაო რა. რო ისინი მიდიანო რა. ვეხვეწებოდიო რომ დარჩითო. მაგრამ არ მომისმინაო. მე ცდილობდი ომის დაჭერასო დაკავებასო, მაგრამ ის მაინც მიდიოდაო და წაიქცაო. მე თერაპია მახსოვს. Ну ერთი ფეხი მივაყოლე მე, ორი ნეკნი ჩაუნტრიე, მერვე კბილი ამოუღე ანესთეზიის გარეშე. თავის ქალის ტრეპანაცია და ეგ არის. გაიქცა მე. შენ იცი ხო მე რაც გძნობო? შენ არაფერიც არ იციო. Арафери ар дамчауне. Арафериё. Только бутылка. Холод ботли. Ботли жоткина, бичо. А. Что было потом? Да мере ра мохтал. Ботлис мере ту ботламде. А, мере. Было ещё хуже. Мере уварисы иго. Я потом снова проснулся. Киде гавигудзео мео. Солнце заходило, а сколько дней прошло? Уке гамдебодао да, арвичи амдени дыге гавида, рамдени дыге медзинао. Ёбаный кошмар. Пошёл в спальню. Чеведио мес адзинебелшио. Анна уже не застал. Анна уки агар иго ико. Зато всюду была кровь. Маграм гаршемо сусисхлит иго гасрулио. Да мере уке вицодио. Потерял ребёнка. Роман дакаргао бавшио. Ком горло подступил. А. Подошёл к кровати. Мне миведио. И увидел её. А, ик иго. Мокуда базария. Маленькая. Ту моицад. А, имазе накопсе, бавшсе. ნაჭრებში იყო გახვეულიო, სისხლიანიო, სულო გარდაცვლილი უკვეო და ის ჩემს გამომოკვდაო.
Сацаиყვანე, сацаиღეო ბავშვის გვამიო. который носила Анна мог быть как-то с этим связан с выкидышем. Что ты сделал с ребёнком? Садари ბავშვი. А что мне было делать? Да ровно გამეკეთებინაო რო. Вынес да закопал. გავიტანეო და დავმარხეო. Молодец, мо. Не думал я тогда о погребении-то. Просто хотел, чтобы всё закончилось уже. მე უკვე არ ფიქრობდიო იმ მომენტში, მე უბრალოდ მინდოდა რომ ყველაფერი უცებ დასრულებულიყო. Вот он родится на свет. И всё изменится к лучшему. А он умер прежде, чем родился. Ой, ребёнок умер. Чем ишули мокудао? Гесмисо шенесо. Хедваро. Возьми себя в руки. Тави хелши айқонео. Люди вроде тебя, когда ломаются, выглядят жалко. У тебя сердца нет. Шен гули ар кхонио. Его нас и подвергают мутациям. Впрочем, есть и хорошие новости. Твой мёртвый ребёнок поможет найти живого. И твою жену. Как это? Каим амбавицарио, ра? Бывает, что выкидыш, если не провести обряд погребения, перерождается в Игошу. Во что? Шени бавшио. Гуапомнинепсо шенс меуклес да шенс меоре шулсо, ра. Игошат гадаикцао исо. Моди რა უხსნათ ეხარ მე. ბაზარი არა. წავედით იგოშა ვნახოთ. ანუ ის მუტანტად გადაიქცა მეგობრებო რა ის მიცვალებო. კაი კაი დავე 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 ბევრი ბაზარი აღარ გვინდა ეხლა. მაჩვენე ხა სად დაკრძალეო? გوامიო. წავედით აბა. чем быстрее совсем. დავე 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 დავე. მოხიეთ, მოხიეთ. ნახოთ. ნახოთ სად წავიდა კი არა და სად დაკრძალეს იგოშა. Рамоденიმე საათის შემდეგ. Ещё немного. Давай за мной. Киде ცოტა ცომოდი, მომყევიო. Წამოდი, წამოდი, ძმაბა სად? Წამოდი, ბიჭო. Сахელი ერქვაო რამეო? Ара, араფერი. Имена сильные магические печати. Так чудио, ра. Сахელი რო ქონოდა უფრო კარგი იქნებ. Ай, ახარიო. აი ხა ნახოთ მეგობრებო რა ხდება და ვინ არის იგოშა, ანუ რად გადაიქცა ეს ბავშვი? რა კარგი ადგილი აღირჩევიო? შემეშვიო რა უკვეო რა. მე ვიციო რომ ეს არ კეთდებაო ეს ყველაფერიო, მაგრამ ნუ ხო ხდებითო რა, იმ მომენტში აღარ ფიქრობდიო. აჰა, ამოთხრილია ნახეთ მეგობრებო. Что Игоша вышел на охоту. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ იგოშა ნადირობსო. აი Ауч. Возьми его на руки быстро. Айқонео, миди дрозео. Он же нас мигом загрызёт. Миди, миди, бичо, шენი შვილია ბოლო-ბოლო, შენ გგავს, давай. Пока он спокоен. Нихера себе. Миди. Види, миди шекчамс ту рамия. Минимум шекчамс. Барон, давай. Прежде чем я успею тебе помочь. Скажи, если он начнёт вертеться, успокой его магией. Миди. Подними его, возьми его. Айқонео хелши. Базарьера. О, ки, макрат гал шен то. Расаყვარელი ხართ, რა. Вернёмся в замок. Как? Добрундет ой ხო. Цамо, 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 цамоიყვანე, цамоიყვანე. Легенды обратить его в чура. Чура туна გადავაქციო, чура? Барон, შენი. ეხა თო წამოდი, ბიჭო. ნახე როგორ უჭირავს. Цамოდი, შეარასწორო. იმედი არ შეჭამს ახლა ამ ბარონს. წამო, წამო, წამო ბარონ, წამო ბარონ, წამო ბარონ. აბა რა ეგონა ბიჭო ამას? ბიჭო მე გადავება ეს კაცი. წამოდი ბიჭო, გამოვადგი ფეხი. მინდა კეფაში აქ წხე ხა, წამო. ე, რა ჭირს? ოპა! ჰუ! იგოშა, ბაზარი არ არის. იგოშას
გძნობენ, ნუ ისინ. რომე გააკეთეო? რა გავაკეთო? სახე. მიუს ერთი, ბაზარი არ არის. აუ, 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 აუ. დაიხარ? შესანიშნა? აჰა. ცეცხლიჯი არ გვაქვს? ცეცხლი, ცეცხლი, ბიჭო, ცეცხ. აჰა. ბაზარი არა. ბიჭო, ეს სულები არ მევას. კოჩ, ცეცხლსა დაველოდოთ ახლა. სიტმო, სიტმო, სიტმო. დოდა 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 ბარონ, ბარონ მომეხმარე რამენაირად. არა, хорошо. ესეც და ერთი დარჩა. ერთი დარჩა, მეგობრებო, მე მგონი. მე მგონი არ ერთი დარჩა. მოდიო. кайხარ, кайხარ. Всё. Всё? Эгари. Сейчас вырвется. Камиордебо выхлоу. Роуконс. Там, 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 дрозе барон, дро. Цамоди, ту ра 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 хтеба, мეგობრებო, ეს რა არის? Знак А, მე გადავები 100 კი. Успокоился. Ერთუთი. მეჩვენება თუ თქვენს ვერ ხედავთ ბავშვს, კი რა და იგოშას. ხო, არა, არ არის. ასწორებს. А что ты с ним хочешь сделать? Араფერი, ბარო. А тебе надо его зарыть под порогом. Если Да, дамархо. Ну, дамархот. Да чурат გადაიქცევა მერეო. მე გადავებით ბიჭო, რა პონჩი აღარ ჩანს ბავშვი, შეხედეთო. არა უშვს. აჰა, კიდე გაიჩიტნენ. კიდე გაიჩიტნენ, მე გადავებ. მეცადე? აუა! ჩო რთულია მათი მოკოლა. ცის ერთი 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 მზად არის არა? აჰა. კარგია, კარგია, თან ჰილი როარ მაქვს ეგ მაგრათ ასწორებს ძალიან. מחარებს ხოლმე ეგ ფაქტი. გერალტ. ხო ხარ ხო ძმა? გეშინია? რა გეშინია? ბიჭო, შეხურუმფერავ. მოკდი, მოკდი, ბაზარი არ არის. მოკდი, ბიჭო, მოკდი. არა, რა ბიჭო, აი, რატო არის ჰილება ავტომატო? აი, ბიჭო. ой, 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 ой. აა, ბაზარი არ არის. კიდე მოკვდები ახლა. კიდე მოკვდები ახლა. პრობლემა არანაირი ვაფშე, სადა? ვისთან? ვისთან? პროსტა სათხარ. მინუსი ორი კაციც, თუ რაც არიან. ერთიც
ერთიც? არა, აღარ არის. მე გადავიდი, არა, გიქით არის. მოდი აქ შენ. გაგეღადავი, გაგეღადავი. ეგ არის. ხოძე ვარ. Мойца, мойца! Получилось! Хууу! Раслапарако! А я хату кидешем хутал, вин мэ? Ты выбрал имя? Нет. Ну так при... Всё. А я хату шекутал, шехатит. Хилс да окутит. Сахели мой пикре, о! Уэчуэли гвиндау, сахели. Это девочка. Как Анна хотела бы её назвать? Из Гогонарио, да. Талико! Ара. Мой пикрев самис. А вам нахот их, а мегобребо? Что теперь? Повторяй за мной. Каймеорео. Силами неба и земли. Силами... Циздам и циззалебит! Стал твоим домом. Миром, что не стал твоим домом. Прости меня, та, что пришла, и кого я не принял. Мапати Рошен Моевлиниям, как она сдамешен Вермигигео. Пришла, и кого я не принял. Нарекаю тебя именем, не скажи его, и признаю дочерью. Нарекаю тебя. Дамешен Гигев Рогорчемс Калишулсо. Признаю дочерью. Дея, Дея Дарко. Хорошо, теперь зарой тело. Иха, так отзали ее, куам ее. Что теперь? Их рокнут. Через сутки Дея должна превратиться в чура. Уздаут хсачио, и что когда их сессию чура то. Ак давело добио, да? Ак дал че вида давело добио. Мне четверть от мовиц тио. Каморит схулияо. Ребенок-то мой. Я за все в ответе. Поздно проявлять родительскую. Оу, оу, их рогат с теми бихуды, ба. Ты ничего не сможешь сделать. Ну я... Никаких но. Ара, ара, гамори цхулия, марто мео да давелу да. А если ги монстрат гада икси, ва. А, бара укнат их. Са интересу вам я говорю. Дра мухте ба эхла. Взываю к тебе силой крови и заклинаю именем. Услышь и приди на мой зов, Дея. Укажи мне дорогу к своим кровным родичам. А, эха из Гуачуэнепс к ЗАЗ, бичо. Мегатаве, пише хеде. Позвоняна. Баронис цолшвили унда выпавот эхла, ра. Гогона да цоли, ра, меуле. Ара да ме махсос, меро гавдио диан тамаш, адре дзан. Эс игоша моукали, ану и корвариан цирчев шен, ра, ан... Цама гуэкуана да эсэ да гуэкрзала, ан могекла, адгилзе вейк. Мере из монстрат гада икцева, та онда гебрзола, ра мокле там монстр. Мокле эс арио саинтересу. Та эхла эс упро саинтересуа. Интору эс ми гуасцавлис эхла. Гзас. Медиа колофенем шидобияне чаевлис. А эс лопила чура. Игоша да чура. Чаци, бичо арбаледи. Ай, ну гаматаре, бехла... Ау, рама цила, типа. Ой, ми, ой, ми, ой, ми. А,
ამ ქოხში არიან ბიჭო? Хуже там не лаванду держали. Может, стоит туда заглянуть? Там оба. О. Танцацмели? А кое-как сам გამოიცვალა. Рачкуяни ხარ გერალ, მართლა? Вас лапарако. გამოიცვალა. Подкова. С молокуром не хватило бы денег. Ага, цхянит იყვნენ, базари არა. Браслет. Самаджуре. Проняла одна из них. Обе были здесь. Ორივე აქ იყვნენ. Я иду с молокуром не хватило бы денег на коня. Она хочет показать мне что-то ещё. Где раз там очнёсу? Замоба. Где раз он добро мачнёсу? Саყვარელი ხმებია იქით. Ტყეში მაგარი ხმებია იქ. ნიავის და იქ. ცხრათავა მგელი კურდღელს ჭამს და რამე, მაგარი საყვარელი ხმებია აქ. ამ ტყეში რა. ხო ხდებით. Чур, шор як іде, чура. Та сахелія чура. Ми хатавებით. Ага, базарі არა, არა, არა მწდა ეს ბრძოლა, არა მწდა. Здесь уже побывали трупаеры. Ху-ху-ху. Базарі არა. Опа! Рашуба, рашуба. Надо смотреть труп лошади. Мегадаве бит бичо. Рамт. Ора, ора, именно дава мугаме, темებში ვარ, ნახე. ოპა! მაგრამ ეს ცოტას მაკლებენ ესენი. არ არიან ძალიან ისეთი. მაგარია, როგორ სკდებია? კიდე ბიჭო. Мисаде. Хоп. Тхилат, тхилат. Месе. Гони морча. Хау нахо цхени. Рамше чама цхени. Злеби. Тут уже какое-то время. Седло прогрызли. Трупоеды становятся всё прожорливее. Следы огромных когтей. Узармазари. Не хватает подковы. Это стечение. Пчалебис квали арио. Раз монстрма шечама, бичо. Кто-то очень сильный. ძალიან ძლიერი არსება იყო. Здесь они, похоже, наткнулись на какую-то могучую тварь. Будем надеяться, они всё-таки выжили. Ох, მეგობრებო, რაღაც ძალიან похоже, დაძაბული თემები ხოდება აქ. ძალიან სერიოზულ მონსტრს გადავეყრებით, ეხა და ჰილს შეხედეთ, ნახევარი. ნახევარი ჰილი მეყოფა ბიჭო, მე გადავებით. აჰა, მგელი. ბაზარი არა. გოდი იქნა შენი აკელო დედავატირე, გოდი იქნა. Гудик. Фу. Ага. Короче, ари шлит. Годи токედა, ბიჭო. Геральти вор вичери, гади. Базари არა. Мადლობთ. Кинологთა ასოციაც. Минус 1. Ага, базария გამომაჭამ. Тамплеби. Так. Рау бичо сабача масла сала. Ау, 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 ау. Мглис сала базария არის. А, მოიცა ხორცი გაიჭიტა. მოიცა, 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 მოიცა.
Burada şey uçamot. Çame, çame Geralt. Opa. Egalim, egobrevo. Moxoda, moxoda hili, siyo. Şöyle ne yeri? İmediye bulunduğu şey yüksek var, hayır. Мете взис кохи. А кто это? Идите. Мама Шенивор. Чего вы у нас забыли? Наша хата с краю, ничего у нас нет. Что, на рапери аргуаку, а крагинда то? А рапери аргуци то чуено? Оркал суэдзебу меора. Баронис сошил сора. А каравин аркофило. Икнем Кайяресо, ахло-махло. Ерт, йот слам де гогонау да, миси деда ура. Ааа, баушма ча ушо, хо игла на мусулеви. Куда делась девушка? Твой сын сказал столько, что нет смысла отпираться. А вы, сударь, не похожи ни на кого из людей ее отца. Потому что я не из них. Я ищу Тамару и ее мать. Мне надо убедиться, что они живы и в безопасности. Мы уда Дортмунда, я росен тот скрови Ариана. Его брата в Аксенфорте. Тамара чем дзмастан Арио. Шен дзмастан Арио, да, ничего. Да, я нас радше ехево, ман тртулот Арио, сакме. Так он ее лупил, сударь. Госпожу Анну, значит. Все об этом знали, но никто пальцем... Ага, если смогла сам бусу, залиан маград всем, да, вот ауис мы углес. Что стало с матерью Тамары? Садарью. Я ждал их старой с молоковни. Привел коней. Лютый был холод, а темно так, что я на два локтя ничего не видел. Месяц стоял высоко, а Лютый, госпожа... Короче, рад за Анара присмотрим. Какие... Короче, холод, а вот монстр суд... Ты-то он наутыгат. Я-то думал, наши Тамары... Убол, тара присмом цеми диалогеви, я мегобре, бо издай ми то утове, бра. Жена, тук е са цхраджерч. Ми то ро дзаан ицелеба мере видеоеви, мегобре, бора дзалиян маград. Да ес, тота уазро диалогев са кам утове бхол, мере ми то ро. Ерти са царгой копа... Ела диалоги ро мову сми отава иня болом, да. Давай, Дея, с богам. Егари, мегобре, бо. Эсэ цэсэ. Вот и як. Цаведит. Напот! Цаведит! Напот! Шиара Адамияну. Вот и як. Эсэ гиме гобребу. Эхо удам и уйдет баронта. Удам овах сэнот. Радски мовидзиет информация мисо джахсе. Ай мерера мохтеба. Эку куяру идзит. Монстры, обичу, да, имедим кондором, монстр с шевебрзоле будет, маграм. Ну, вот, сахмуч, да, ара. Аргадавай, карет, монстр. Албат, ай, хацават, ай, барони смери, укац, ават. Им те, опа, тевзиц, куак, моди шевча, моди. Нахе, нахе, хил, сугурума, тепс, тевзи. Нахо, техла. Узнаете меня? Бицани, йо, вера. Я тебя вытащил из огня. А, Шенар Гишеле, ой, и цоди, о. Миарда вицке буамаса. А ес, чем гану, ра. От тетри мог цабичо. Адлут. Ай харец мог, ай харец, шенген не солеш. Он ови повод барони. Ведьмак, можно тебя на минуточку? Шейдзле бауэр цути то. Ах ты, бабичо. В чем дело? Что вы делали с бароном в ту ночь? Раз так это ты точно до барон ее и мгамеса. Спроси об этом барон. Барон скид хейл, бичо. Да садари вообще к барону. Все время сидит в саду. Ну ай бахши зи сок, прям ты не ханил. Тролиао. Ара у арап сарчам со, арапе сар со со. Мух ты ба, как ты ба цотати. Эг арапери. Гералт, ковили моугли, джига усор деба.
А, Лексепс, я что говорю, зараиду. Вот ты где. А, и Сатхару. Видишь, мальвы? Вот эти вот голубые. Я привез их из Назаира. Ты просишь. Я вычитал о них в каком-то рассказе. И хотела, чтобы у нее... Ай, ага, нахуй ты с диалогами. Часами за ними ухаживала. Какая она тогда была счастлива. А вон те, смотри, такие лохматые. Зарикани их называют райские бутоны. Ты чё, их бутаники из какой-то лиги, а кто? Я никогда не узнаю, какие... У меня есть весть о твоей семье. Ты что-то узнал? Раме Гаигео? Пойдем внутрь. Сам уж я видит. Цивовок. Есть новости. Твоя дочь в Аксенфурте. Аксенфурте арио, шени калишули. Ола перекаргат арио. Чамтуат арио. Усавтхуат гилия, уйко. Я не говорил, что привезу ее. А откуда ты знаешь, что у нее все хорошо? Ты хоть видел ее? Нет, но разговаривал с человеком, который помог ей бежать и теперь заботится о ней. Тамара жива и здорова. Насколько я знаю, у нее нет желания возвращаться к тебе. Масарунда уж это добро не было. Верю словам, езжай к ней, погляди своими глазами как-то. Цадио, рашен туалит на хеору горарио и сора. Миам джерао миссию, ра. Карги цавиди. Все, что я могу для тебя. Благодарю. Что? Пока ничего. Ну и чего так? Ага, вот цавиди ты ходом нахуй там есть. Да она, а нам куда, я? Ладно, я раз обещал. Когда Цири оправилась, мы ее на охоту взяли. Ага, я хотел из-за моги хлеба. Хошек пир, да, раджер, если мы могу рыбить не удам, мере моги хлеба. Счастье приносит. Мы такого вепря загнали. Там король Фольтест, будь он жив, на него слюной бы истек. Цири, поди сюда. Тебе причитается порядочный кусок. Ну, девка, неплохо ты себя показала. Неплохо-то неплохо, но кто ж на кабана с мечом ходит? У меня не было ни лука, ни копья, значит, оставался только меч. И здорово ты им орудуешь. Где ты так научилась? В Каэр-Морхене. Там школа ведьмаков. Туда ж только парней берут. Для меня сделали исключение. Садисаулио, если я рагис мохмарева, рада, амаград чубобо, рада. Не до конца. Садисаулио, да? Ведьмаке без школа шио, да? Но всему, что я умею, меня научили ведьмаки. Рад смея ехал вицио. Вичереба масаулесо, да? Вроде того. А то, видишь, иногда у меня в крестец так стреляет. Заткнись. Может, поспорим? На вороную кобылу, что? Мыть, что случилось? Не. Это... Я тоже. Заметано. Идет. Ты чё, рам деслап аракобен, не гадавы бить смау. А я мас холопер срома, ус минут. Ару идти смау, на дзан диди изгану. Чё, рагац, а если ты тамаше бы, прай састримо тамаше бы, он да ижде, сакай пот. Ერთი სამი საათი სადღაც ეგრე და უნდა სტრიმო ესეთი თამაშები. გავხდებით მეგობრებო. იმიტომ რომ ეს დიალოგები მარტო დიალოგები გამოა მთელი ნაწილი ესე რომ უსმინო ყველას რა, იმიტომ რომ ეხა ნუ მაქსიმუმ 40 წუთიანი იყოს ხო ერთი ნაწილი მაქსიმუმ. Как никогда. Скачу. А, მე გადავებით რბოლები ია დრაგზე დავდექით. შენ ხე სამდენი ცხენი. რაც რა ვთ ისაუბრა მე თქვა. Бичо, логикулат, барон им дзимия, да цхэн сута гаучи дес. Не дождёшься. Давай. Цири, миди. Чё-то дарча, а сорму за атиметри. Давай. Уху. И цхэн ма верда зра, тура баз. Миди. Цхэн и даигала, мехат. Друзья, аргамак... Да и хала! Ой, меметки вернулся. Викари! Викари! Да не девушка. Ты достойна самого лучшего коня. А, цхензи давай не злавит. Базар яра. Иди, цхенни гачука.
Ez ესე. Აი მეგობრებო, ბარონს როგორ დაახიოთ ცხენი. Именно форсажиам. Игеб манкана шენია, ხო ხდებით რა. Она кричала как себе. Кай, давай. Ара, сыграем, ара ის. О, 1700 მეტრი მე გადავებით თო. Моглет, მეგობრებო. Тамарудоч баро. Эхла უნდა ვიპოვოთ ჩვენ ბარონის გოგონა, ბარონის ქალიშვილი და ამას ჩვენ შემდეგ ნაწილში გავაკეთებთ, ვიპოვით, დაველაპარაკებით, ნახავთ. Сад არის, როგორ არის, რა შვება და ასე შემდეგ. Урмаси мадлоба, მეგობრებო, ყველას, იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასებ. Დადებითად და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა 90000-ისთვის. Урмаси мадлоба თქვენ. Моглет, мы мало შეხოთ რამდენ, ნახვამდის. Ава, კარგად.